ყოველი დილა ბოსტანში ფუსფუსით იწყება. სხლავს, თოხნის და მცირე, მაგრამ დიდი შრომით გაწეულ მოსავალს შვილიშვილთან ერთად მოუთმენლად ელის. ელენე საზაფხულო არდადაგების დაწყებისთანავე ბებოსთან ჩამოვიდა და ისიც აქტიურად ჩაერთო სასოფლო საქმიანობაში. ვიბას არ მოდის რომ ნორმალურად კივთოხნი კივწვალობ, მაგრამ ისეთი არ არის როგორც მე მინდა. ამეთ აბა ამეთ. ჩი. ჰა? დიბო. ჩი. ოჯახი რომ შექმნა 17 წლის იყო. სწავლის გაგრძელება სკოლის დამთავრების შემდეგ ვერ მოახერხა. თუმცა მრავალი წლის თავდაუზოგავი შრომისა და რწმენის შემდეგ სურვილი მაინც აისრულა და მისი ცხოვრების ინტერესი პროფესიულ საქმედ აქცია. ბოსტონში ფუსფუსის შემდეგ სწორედ ცხოვრების გატაცებას უბრუნდება. ის სუჯოკ თერაპევტია. პირველი პაციენტები იყო ჩემი ოჯახის წევრები. რომ სწავლობდი ლიტერატურიდან, მაინტერესებდა, მართლა დგინდებოდა ის დაავადება ჩემი ცოდნით. და პირველი ჩემი ოჯახის წევრები, მეზობლები, ნათესავები, დამეხმარა ძალიან ჩვენი რაიონის ქირურგი, რომელიც მოსკოვში მუშაობდა და ჩამოვიდა აქ და განაგრძო ჩვენს ავადმყოფოში მკურნალი. რო გაიგო ეს ჩემი პროფესიით, რო დაინტერესებული ვიყავი, მოსკოვიდან ჩამოვიტანა წიგნები. დამეხმარა კიდე ძალიან, რომ ნებიერიძე, მერაბ ნებიერიძემ ჩამოიყვანა მეცნიერ მუშაკი, ვაჟა-ფშაველაძე, ჩუჯუკ თერაპიის ცენტრი გაიხსნა და შევიტყვე მითი გაზეთით. ამ მედიცინის თანახმად ყველა ადამიანს, ვინც შეისწავლის მტევნისა და ტერფის შესიტყვაობათა სისტემას, შეუძლია თავი დაისხმიოს და განიკურნოს ნებისმიერი ავადმყოფობისგან. სულ ხელის მტევანია ჯოკ ტერფი. მტევანი და ტერფი სუსტად იმეორებენ ჩვენი სხეულის აგებულებას და საშუალებას გვაძლევენ სწორად განსაზღვროთ ზონები, რომელთა სტიმულირებაც საჭიროა ავადმყოფობის დროს. სუჯოკ თერაპია კორეელმა ექიმმა პაკ ჩევუმ ჩამოაყალიბა. ის ამტკიცებს, რომ ამ მეთოდით შესაძლებელია ვიმკურნალოთ ორგანიზმის ნებისმიერ ნაწილსა თუ ორგანოს. სწორედ ამაშია მისი უნივერსალურობა. ამასვე ადასტურებს საგარეჯოში მცხოვრების 68 წლის ნორა ბებო. ესენი ჩინური მედიცინის თვალსაზრისით არის ხელები, ესენია ფეხები, აი ეს არის თავი. აი ეს არის წინა ნაწილი. ადამიანის 27 წელია მე ამ პროფესიაზე ვმუშაობ. ვარ სუჯოკ თერაპევტი. ყველაფერი ამ წლებმა და პრაქტიკამ და თეორიამ ძალიან გამიმართლა. არ მქონდა იმის წმენა მეც, ამიტომ რომ არ არის ჩვენში ეს საქართველოში მაინდამაინც დამკვიდრებული სუჯუკ თერაპია და მერიდიანული ტიბეტური. ვინც საზღვარგარეთ ყოფილა, ამ მედიცინის ფასი იცის. ვიდრე დაავადება ორგანიზმში იჩენს თავს, პირველად ენერგეტიკულ დონეზე ჩნდება. სუჯოკ თერაპიის თანახმად ჯერ მიზეზიდან, ენერგეტიკული დონიდან გვარდება პრობლემა და შემდეგ თავისთავად ფიზიკურ დონეზეც წესრიგდება. მას შემდეგ, რაც ნორაბებო წერტილების ზუსტი ცოდნით, ამა თუ იმ ორგანოს პრობლემას განსაზღვრავს, მკურნალობას მაგნიტური კალმების მეშვეობით იწყებს. ვეხები კალმით, მაგნიტური კალმები მაქვს, მაგნიტური, რასაც აქვია. არის რომ ვებრძვით მე პაციენტი და ეს ჩემი კალამი, იმით რომ მეც ამაქ ძლიერი ენერგეტიკული ენერგეტიკა. ახალგაზრდობა გავატარე ასე, სულ ავად ვიყავი, მაგრამ ეს ენერგეტიკა როა გავეცი ჩემი ხელებით, რომ ხალხს უკურნალობდი, მეც შედეგი ძალიან დიდი მივიღე. მომეხსნა ეს ყველაფერი. გული მიხდებოდა ცუდად, ვერ გამეგო რა მჭირდა, მე ვიდოდი ექიმთან, არაფერი ისეთი.
სუჯოკ თერაპიის შესასრულებლად ადვილი მეთოდები სწრაფად მოგიხსნით ტკივილს და საშუალებას მოგცემთ წამლების მიღებისა და ორგანიზმისთვის გვერდითი მოვლენების გარეშე ფუნქციონალურად მთელ რიგ დაავადებებს. სწორედ ამიტომ ნორაბებო მიიჩნევს, რომ ჯანმრთელობა ჩვენს ხელშია. ის თვითმკურნალობის რამდენიმე მარტივ მეთოდზე გვესაუბრა. წნევა ესეთი რამეა, რომ ბევრი რამე იწვევს. ამიტომ თქვენ იცოდეთ ეს ადგილი, თქვენ წნევა არ დაგარტყავთ. უსინჯა უკვე გაცილების დროს ბოლო დღეს და ვაფრთხილებ. აი, ეს არის თქვენი. თუ თქვენ ამას გაიკეთებთ, რაღაც მცირედით აგეწიათ თუ დიდად აგეწიათ და ვეღარ წამალი დალიეთ დარგიშველად, წამლამდეცაც ნომიხვალთ, დაემუშავეთ ეს. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ და დანარჩენი შედეგი სახეზე იქნება. ეს მეთოდი განსაკუთრებით ეფექტიანი იმ მხრივ არის, რომ იგი კურნავს აბსოლუტურად ყველა დაავადებას. თირკმლის, ღვიძლის, კუჭნაწლავის, სასუნთქის სისტემებისა თუ ცვალსახსროვანი სისტემების დაავადებებს. ის, რომ სუჯოკ თერაპიას დიაბეტით დაავადებულ ადამიანთა რიცხვის შემცირებაც საგრძნობლად შეუძლია, ამაში ნორაბებოს მაგალითი ნამდვილად დაგარწმუნებთ. არ ვიცოდი, დიაბეტის წერტილი სად იყო. აღმოვაჩინე ხელის გულზე და ფეხის წერტზე. 500-500 ნახევარს ვატარებდი. ისე დამივარდა გეფიცებით, რომ 130 მაგ უჭმელზე იმალდება. შეიძლება 20-ით ამეტიოს ხანდისხან. ეს მედიცინა ხო ის არ არის, რომ მე არა ვარ დამოკიდებული იმაზე, რომ მაინცამაინც აფთიაქში გავაგზავნო და იმითი იყიდოს წამლები და მითი. ეს სხვა მედიცინაა. ამას თუ მცირედი აი ნერვების დამაწყნარებელს მარტო ვეტყვი, რომ თქვა, ჩემთან წამლებს ვერ ნახავთ, არც წამლებით არ ვტვირთ ამ პაციენტს. ის პაციენტი არ დარჩება კმაყოფილი და არც დარჩენილა, რომელმაც დაიწყო კურნალობა, მაგრამ მიატოვა შუა გზაში. ბევრჯერ მითქვია, არ მინდა შენი გადასახადი, არ მინდა ნუ გადაიხდი, ოღონდაც ნუ გააცენ 2-3 სიას მე თვითონ ჩემი იმით ჩაგიტარებ, ოღონდაც არ მიატოვო შუა გზაში. რომ იგრძნო, რომ კარგად გახდა, კარგად ვთვარ, აღარ მინდა მეუბნება, მე მეუბნები გჭირდება. მერიდიანი გასანთავისუფლებელია. ნივთიერებით იცვლა, შეიცვალა, კარგად გახდი, მაგრამ არა, ჯერ კიდევ არის სამკურნალო. მოდი, არ მინდა შენი გადასახდელი. ნუ გადაიხდი. მე გჩუქნი ამას. ძალიან დიდებულია ამით მკურნალობა. ისე იცვლება, ნივთიერებით იცვლა ორგანიზმი. სისხლძარღვები სუფთავდება. იმუნიტეტი ძლიერდება, ისეთი ენერგეტიკული ხდება. ეს არის ენერგეტიკული დისბალანსის შემავსებელი, ეს სამკურნალო მედიცინა. აი, რაც არ უნდა იყოს ადამიანი დაუძლურებელი, ბევრი საწოლიდან გადმომიყვანია, გამინთავისუფლებია იმ დაავადებისაგან და ბევრ 12 წელი უთოცხლნია გეფიცებით რა. პაციენტს, რომელსაც 19 წლის ბიჭს აწუხებდა, თლიანად მოვიდა დამრეცილი აესი, აი, ხარი ჰქონდა ჩამოგდებული, ფეხი დამოკლებული. ეს წლების წინ იყო. წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ახლიდან აეწყო ეს ბიჭი. მისი მშობლები დაკვირვებულები იყვნენ. იქით ოთახში ვიღებდი და აქეთ ისხდნენ ისინი. ხმაური ისმოდა რაღაც სასწაული ხალხმა. აი, არ ვიცი. ისი ალაპარაკდა ამის ძვლების სახსრები. იმდენად ჰქონდა ეს დამოკლებული. მეხუთე სეანსი და რო დაიწყო ამ ბიჭმა თავისი სიარული. მანქანიდან ძლივს გადმოიყვანეს პირველ დღისით. დღეს ამ წუთაც ცოლშვილიც აყავს, შვილებიც დაენიშნა და ძალიან ბედნიერია და ძალიან კმაყოფილები არიან. რამდენად უცნაურადაც არ უნდა შეხედდეს, თუ ჩვენ გვეცოდინება ორგანოების ან სხეულის ნაწილების ხელის მტევანზე და ტერფზე განლაგება და მოახდენთ მათ მიზანმიმართულ სტიმულირებას, სერიოზულ დაავადებებს ავიცილებთ თავიდან. თუ დაინტერესდება ვინმე ამით, ახალგაზრდა ძალიან კარგს იზავს. დამიჯერო,
მე დღეს აგერ უკვე ასაკოვანი ვარ, ხვალ, მაგრამ თანამედროვე თუ წამოვა ახალგაზრდობა და შეისწავლის ამ ძალიან ძირფასი იქნება ძალიან.